Ավտոմոգորուլթա սակոլմակումը դո կամպանիաս IMG Club Georgias գունդիշի ավերտա սակոլմակումը դո գամծ ոյուսպար գեպշի կլուբի ռուսավուշիմ ծխորեպ կաբինա շուլեպիս մրավալ շուլիան սոցիալուրա դավուսել ոջախս դայխմարեպա։ IMG Club Georgia, Quell Mokmede Biscay, BMW Club Georgia, Small Zodeps, Kadarabulia, Shesabamis, Video Golit, Roman Social Work, Selshiga, Seldeba. Rogers Club is our big gun mart on Sakon Mokmedo Gamuts or am hollowed out of Mokorulabis Company, Arshemi Parglebada, Upro Parto Mashtabab Shades. Რამოდენიმე თვის წინ დაარსდა ესეთი კლუბი Subaru Team Georgia, რომელმაც წამოიწყო ესეთი კამპანია საქველმოქმედო, რომლის სლოგანიც არის „გიწევ შენ“. ჩვენც შესაბამისად ვეხმარებით ოჯახს, მრავალშვილიანს. Და ეს არ იქნება მხოლოდ ამით არ შემოვიფარგლებით, არ დარჩება მხოლოდ ავტოკლუბების თემაში, გადავდივართ ნელ-ნელა უკვე მსხვილ კომპანიებზე და გვინდა რომ ცოტა გლობალური სახე მივცეთ ყველაფერს და ყველა ჩაერთოს ამ გამოწვევის შესახებ გავიგე IMG კლუბის პრეზიდენტის შოთა ლევანიშვილისგან, ასევე Facebook-ზე ძალიან ინტენსიურად ვრცელდება ეს ყველაფერი. რავი, ჩემი აზრით ძალიან კარგია და მოუწოდებ ყველას რომ დაუდგნენ ამ ბიჭებს გვერდში, ამ წამოწყებას გვერდში და რავი, რაც მეტი კარგი საქმე გაკეთება ქალაქისთვის, უკეთესი იქნება ყველასთვის.